ამბებით 6 საათზე პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით სტუდიაში ნინო ვარდოსანიძე მუშაობს. ზუგდიდის რაიონის სოფელ ცაიში გაზგასამართ სადგურზე ავტომობილი აფეთქდა შემთხვევა სადგურის მორიგე ოპერატორი ემსხვერპლა. აფეთქების შედეგად მსუბუქად დაშავდა ორი მოქალაქე, რომლებიც ზუგდიდის საავადმყოფოში გადაიყვანეს. მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ადგილზე მობილიზებული იყო პოლიციის და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები. წინასწარი ინფორმაციით აფეთქება ავტომობილში დამონტაჟებულმა გაზის კუსტარულად დამზადებულმა ავზმა გამოიწვია. ადგილზე მიმდინარეობს მოკვლევა და საგამოძიებო სამუშაოები. Სამწუხაროდ არის მსხვერპლი, ერთი ადამიანია დაღუპული, ორი გადაყვანილია საავადმყოფოში. ეხლა მიმდინარეობს ადგილის დათვალიერება. ხანძრის აფეთქების მიზეზი ჯერჯერობით გაურკვეველია, სავარაუდოდ არის გაზის ბალონის აფეთქება. შემოყვანილია ორი პაციენტი გასგასამართ სადგურზე აფეთქების შემდეგ. შემოყვანის მომენტში ამჟამად პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. მიმდინარეობს გამოკვლევა და საბოლოოდ გამოკვლევის შედეგების შემდეგ შეგვეძლება დაზიანების ხარისხის და მასზე ლაპარაკი. Ავტოავარია მოხდა წყალტუბოს რაიონში, სოფელ ქვიტირში. ერთმანეთს ოპელის მარკის ავტომობილი და ტრაილერი შეეჯახა. შემთხვევას მსხვერპლი არ მოყოლია, მძიმე დაშავდნენ ოპელის მარკის ავტომობილის მგზავრები. ოთხი დაშავებული ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრში გადაიყვანეს. სამი მადგანი ხელოვნური სუნთქვის აპარატზე ამიერთებული. Შემოყვანილი იქნა ავტოსაგზაო შემთხვევის ადგილიდან 4 პაციენტი ქუთაისის სასწრაფოს მიერ მძიმე მდგომარეობაში ტრამული შოკებით. ეხა ამ ეტაპზე მიმდინარეობს გამოკვლევები. 4-ვე მოთავსებული არის რეანიმაციულ განყოფილებაში და უტარდება შესაბამისი ლაბორატორიული ინსტრუმენტული გამოკვლევები. მეცხრე არხისათვის ცნობილი გახდა, რომ პატიმარ ლევან კორტავას გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებით შესაძლოა სხვა პირთა ბრალეულობაც გამოიკვეთოს. დასავლეთ საქართველოს სამხარეო პროკურატურაში არ გამორიცხავენ, რომ საქმის გამოძიების პროცესში დანაშაულის კვალი ციხის სხვა მაღალჩინოსნებამდეც მივიდეს. რის საფუძველზე კეთდება ეს განცხადება, ამას ირაკლი მამალაძე გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ლევან კორტავას საქმესთან დაკავშირებით მეცხრე არხთან განცხადებაც დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურორის მოადგილე გიორგი გვარაკიძე აკეთებს. მისი ინფორმაციით შესაძლოა სხვა პირების დაკავებაც მოხდეს. კერძოდ საუბარია მე-14 დაწესებულების უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებზე. პროკურორის განმარტებით პატიმარი საჯანდაცვალების დეპარტამენტის თანამშრომლებმა მიატოვეს განსაცდელში და ამის შედეგად ბრალი და უკვე წარედგინა 4 პირს. დღეისათვის დაკავებული არის ლევან კორტავას გარდაცვალების ფაქტზე არსებულ საქმეზე 5 პირი, მათ შორის ერთი ყოფილი მსჯავრდებული, რომელიც გათავისუფლებული იქნა ცოტა ხნის წინ საჯელასრულების დაწესებულებიდან და 4 საჯელასრულების თანამშრომელი. ამ პირების მიმართ ბრალდების წარდგენა იმას არნიშნავს, რომ გამოძიება დასრულდა, გამოძიება გრძელდება ინტენსიურად და არ არის გამორიცხული, რომ სხვა პირებიც იქნენ მიცემული პასუხისგებაში, როგორც მსჯავრდებულები, ასევე საჯელასრულების დაწესებულები მაღალი თანამდებობის პირები. გეგუთის კოლონიის თანამშრომლები უკვე გადაყვანილები არიან ქუთაისის წინასწარი დაკავების იზოლატორში. იზოლატორთან იმყოფებიან მათი ოჯახის წევრები და ადვოკატები, თუმცა ისინი კომენტარს არ აკეთებენ. ჩვენ მხოლოდ ერთ-ერთი დაკავებულის უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლის გიგა კომახიძის ადვოკატის ჩაწერა შევძელით. ედავებიან სისხლის სამართლის 342 მუხს. ეს არის სასახურებული გურგილობა, არის თანამშრომელი და ერთხელ შევთი მე დღეს ამიყვანე, რომ მასალებსაც არ ვიცო ფიზიკურად მე, როგორც ასეთი, ალბათ კანონის მოთხოვნა დაცვით მოხდება გაცვლა ტკიცებულებებს და იმის და მიხედვით განვახორციელეთ შესაბამისად კვალიფიციურ დაცვას, მაგრამ პირველი მონაცემები, რაც უშუალოდ მე გამაჩნია ჩემს მარწმუნებელთა შეხვედრას, ის პიროვნება არ ცნობს თავს დამნაშავედ. გარდაცვლილ ლევან კორტავას ოჯახის ინტერესებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ეცავს. დღეს ჩვენ ჩავწერეთ ოჯახის ადვოკატი, მისი ინფორმაციით ოჯახს აქვს დამატებითი მოთხოვნები გამოძიებასთან და სწორედ საოლქო პროკურატურაში შეხვედრა ხვალი გეკმება. დაზარალებულ სუფლეო მონაცვლეს აქვს თავის დამატებით მოთხოვნები, რასაც ის თავის მოთხოვნებს მიაწვდის გამოძიებას პროკურატურას თავის მოთხოვნებს. ეს შეხვედრა იგეგმება დახოთ ხვალ, რაზედაც ის დაწვრილებით ისაუბრებს.
Patimari Levan Kortava, 23 maiz gardaițuala, is cemit miqerne buli dazianebebis shedegat moxta mis gardaițualeba, mis ușualo cemaši monatsileobda 6 patimari, aseve misi cemis pakti tsnobili iqo sajelaxsulebis 14 daceseulebis tanamshulebis natsilistvis. Didi madloba sakmis detalebi Irakli Mamaladzem gagvatsno. Levan Kortavas gardatsvalebis pakti sapuzulian gamozhiebas itkhovs arasamtavrobo organizatsia Akhali Taoba demokratiuli archevnebisatvis. Sagamozhiebo uqebebs samtkhovnit organizatsiis tamshdomare Levan Gabritchidze mimartavs, romelits atskhadebs rom Gegutis koloniashi momkhtari incidentis shedegad gardatsvili patimris Levan Kortavas sakme sva sakmeebis mzgavsad gamouzhiebeli ar unda darches. Aghnishnol sakmeze arasamtavrobo organizatsiis khelmzghvaneli garkvol pasukhismgeblobas sajel akhsrulebis ministrs Sozar Subarsatsakis reps. Când mă uit hot procuratorul, nu mă uit programa muzeului, de partoga muzeului, am imartulubit, nu rachte budă în perioada ce, dar mă uit și se rog, mă uit hot beduc azizda, im ciudme dam la șavi sa sakmeșir, o să-mi hot ciudme ticați, sa procesul care e bădat ginda, ma tu dam la șavi, bigam ușa budcne, schadam la șavi, napolni arikna, igiu mă uit și le bamutri, tu hutipiris, mimart. Arasamtavrobo organizatsia Akhalgazrda advokatebi Bacho Akhalaya sakmeze nadrevi shepasebebis gaketebisgan sazogadebas tavis shekavebas urchevel. Advokatebi atskhadeben rom sam epizodtan dakavshirebit tavdatsvis qopili ministris gamartleba arnishnavs sabolo verdikts. Advokatebi akve aghnishnaven rom braldebis mkharem sasamartloze arasakmaris imtkitsebulebebi tsarmadgina. Sasa Marcus Gadac Cotileba, Șeleba Chautualot, Vareutis Talusuplebat, da es im etapam de da drum de Șeleba Ihos, Mukamedi, Vareutis Talusupleba, Vidri Argamu Cotileba, Verdicti, Gancineba, da Sazugadoba, Sarecodineba, tu Ragadac Cotileba, Stanak Baksakme. Oret Vareutis Talusupleba și ce înșe guzulia, Vigulismod, Arsebulim Gomareobic, Inasari informații, Rom. Sakmeze gamamartlebeli gadaçqotileba, shesadzlebelia iqos, prokuraturis, anu gamuziebis, araefektori mushaobis shedegi, an martmsajulebis ukiduresi mikerdzoebis gamulineba. Putaroba Kidzis mamam tavar prokurors mkhardaçeras uçxadebs da uarqopita dapaseps impirta gançxadebs romlebits sasamartlo procesebze prokurorebis mushaobas aqnineben. Sosoroba Kidze miichnevs rom sasamartlo sistemas Konstantine Kublashvili unda chamoshordes, kholod amis shemdeg ikneba sasamartlo realura damoukidebeli. Putaroba Kidzis mamam sazogadoebas misi shvilis da Sandro Girgulianis mqlelobis sakmis ganxiluisa sasamartlo procesebze dasrebisken moutsoda. Ara, me mkhonda, me getqvite qolaperi mag Arcil Kvilashvilis, gatavisvuleba, unda Mihail Saakashvilis, te eseni podnosit artpeven Kvilashvilis, tavs Mihail Saakashvilis. Chemtvis uke gasagebia, tu vinis ebzvis, vin vis ebzvis. Arcil Kvilashvili aris zalian patriotsani katsi, ekhla me mis advokatat ar gamoudivar, magram zalian guli mtsqveba, ro am kats aravin aritsavs. Me vitsdob mas zalian kargat, es aris upatriotsnesi katsi da reformebi mimdinareobs prokuraturashi. Coba Davitashvili sa parlamentul umrale sobi datove bishemde gukwe sa prezidentul arcevnep și monacile obistui semzade bahalhis partii s lideri atschadepsrom, misim tavari mizani kwekana și samartiano bisard gena ikneba. Isamam cheuleps anabrebis dabruneba zda stajis da damsa hurebis mihedit pensii zrdas pirdeba. Coba Davitashvili helmuts elepsa da schvasaci la documentația centralul sa arcevno comisia și uahloes momaval și sheitas. Deputati copilitara gundele bishepa sebe psa cehma ureba, coba Davitashvili stkmit coaliții s lideri ta ganschadebebi arak. Ჩემი საპრეზიდენტო კამპანიის მთავარი თემები აუცილებლად იქნება შრომის კოდექსის შეცვლა. Ის შრომის კოდექსი, რომელიც იქნა მიღებული, არ პასუხობს წინასაარჩევნო დაპირებებს ქართული ოცნების. Ასევე მინდა ვთქვა, რომ ვაპირებ დაუბრუნდე ჩემს იმ პროგრამას, რომელზეც ასე ვთქვა, აპელირება შევწყვიტე მას შემდეგ, რაც საპარლამენტო უმრავლესობაში მოხდი, რადგან ქართული ოცნების პროგრამაში არ მოხვდა ის დებულებები, რომელიც მე დავსვი, საქმე შეეხება ცნობილ თემას ანაბრების თაობაზე და ასევე ცნობილ თემას პენსიების სტაჟისა და დამსახურების მიხედვით. მომეჩვენა, რომ ეს თუნდა ან პირველი მერცხალი, რომელიც ითქვა, არ მოხეტერე ფორვარდი, რაიმე შეურაცხყოფელ კონტექსტ შეიცავს. Და ან შეიძლება მწვა ტერმინი მწვავე შეფასება ვიხმაროთ. Ძირითადად მე კმაყოფილი ვარ იმ შეფასებებით, ნორმალური შეფასებები იყო.
Coba Davitashvilis mimart Vukara Naravi განცხადებების გან თავის შეკავებისკენ მოუწოდებს მემარცხენე ალიანსის ლიდერი ქართულ უცნებას და ნაციონალურ მოძრაობას. Სოსო შატბერაშვილის განცხადებით თუ კი პარტია ზეწოლის შემთხვევებს ან დარღვევას აღმოაჩენს, ისინი ინფორმაციას საერთაშორისო ორგანიზაციებს მიაწვდიან. Რაც შეეხება საპრეზიდენტო არჩევნებს, მემარცხენე ალიანსი გეგმავს, რომ არჩევნების მიმდინარეობას დააკვირდეს. Ჩვენ კატეგორიულად ვაფრთხილებთ ერთ პოლიტიკურ ძალასაც და მეორე პოლიტიკურ ძალასაც. Mat, șesev, tunari, heli, șeușalul, nebismier candidat, radganat, ploben, absolut urubravle suba, sarcenul administrației. Cuen, davacuri debit, urad debit, davacuri debit, sa prezidentul arceneps, datul raime, zeco la șevam, cneut, deputatul bis candidat, coba Davita Șuze, Andraime Dargovas, Vatsnobe, Puela Sertașoris organizațias, Gamovic Enep, Cuen, Schel Sarsebu, Puela Nair Berkets, Cartul Iotnebis în tavară, opiși dres partii, polițapcios, domagai, marta, polițapcios, se vrebi cartul Iotnebis deputate pșehtunen. Nanihile sarcev, noști abebi, șamu, alibebi, zdehem, zvanel, tak, candidatura, bisaket, hem, i s-au brus partii, uli structuri, zgazliere baze. Punem polițapcios, se vrebi, cartul Iotnebis. Iko Tbilisis Sarcheno Shtabis Khemzvaneli, iqnen majoritari deputatebi Tbilisis Kartuli Otsnebis da iqo mjdeloba saprezidento archenebtan dakavshirebit Tbilisshi rogor moxteba shtabebis organizeba da ase shemdeg. Es iqo kholod eseti viqro tematuri sarcheno tematikaze mizvneli shekreba. Kartuli Otsnebis. Ertiani naționaluri moțiraba turismis eronului sa agentos Khemzvanelis Gheorghi Sibuas gușindel განცხადებას ეხმაურება Gheorghi Kalandadzis კანდელაკის თქმით Sibuan prezident Mihail Saakashvilis brali dezinformațiis გავრცელებაში დასდო. Kerzot ki sakme ehkheba Kutaisis aeroportis mușaobis șecherebas. Naționaluri moțiraobis წევრი ამბობს რომ მსგავსი განცხადება არ გაუკეთებია და საუბარი ეხებოდა კოპიტნარის აეროპორტის მცირე მასშტაბით ამოქმედებას. Gheorghi კანდელაკის თქმით ახალმა ხელისუფლებამ ავიაკომპანია Ryanair-თან მოლაპარაკებები შეაჩერა. Compania Avia Reisebi Kutaisis aeroportidan Europis mimartulebit unda ganekhortsielebina. Gheorghi Siguam ganatskhada rom titkos da prezidentma Saakashvilma da me vtkvit rom Kutaisis aeroporti ar funktsionirobs. Es aris mtknari sitsrue. Chveni kritika ekheboda Kutaisis aeroportis mizeruli mashtabit amokmedebas. Gegmis tanakhmat Ryanairs unda gaekhsna ჯერ კიდევ მაისში სავარაუდოდ 4 მიმართულება ბარსელონის, მილანის, ბრიუსელის და ფრანკფურტის მიმართულებით, შემდეგ უნდა დაემატებინა კიდევ 4 მიმართულება, შემდეგ კიდევ 4 და ასე 2-3 წელიწადში მხოლოდ ამ ავიაკომპანიის საშუალებით ქუთაისის კოპიტნარის აეროპორტი უნდა ასულიყო მილიონ მგზავრამდე. Azerbaijani საგარეო საქმეთა სამინისტრომ ქართველი მწერლები დავით ტურაშვილი, ბესო ხვედელიძე და საქართველოს მწერალთა კავშირის თავმჯდომარე მაყვალა გონაშვილი პერსონა ნონ გრატად გამოაცხადა. Გავრცელებული ინფორმაციით აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა სამინისტრომ 325 პირს, რომელიც აზერბაიჯანის ნებართვის გარეშე იმყოფებოდა ოკუპირებულ ტერიტორიაზე, მთიან ყარაბაღში ქვეყნის ტერიტორიაზე შესვლა აუკრძალა. აღნიშნული სია ქვეყნის საგარეო უწყებამ გუშინ გამოაქვეყნა აზერბაიჯანული საინფორმაციო სააგენტო ნიუსაზის ინფორმაცია. Უცხოეთის მოქალაქეების შავსიაში აზერბაიჯანის სახელმწიფო საზღვრის დარღვევის და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ უპატივცემულობის გამო მოხდნენ. მაყვალა გონაშვილის, დათო ტურაშვილის და ბესო ხვედელიძის პერსონა ნონ გრატად გამოცხადების შესახებ აზერბაიჯანულ მხარეს საქართველოს საელჩოსთვის ოფიციალურად ამ დრომდე არ უცნობებია. საელჩოს პირველი მდივანი განმარტავს, რომ აზერბაიჯანის კანონმდებლობით ცენტრალური ხელისუფლების თანხმობის გარეშე მთიან ყარაბაღში შესვლა აკრძალულია. Ესეა შეეხება იმ ქვეყნის მოქალაქეებს და იმ პირებს, რომლებიც აზერბაიჯანის ცენტრალური ხელისუფლების თანხმობის გარეშე ეწვივნენ ყარაბაღს, მთიან ყარაბაღს. ესე იგი, ამ სიაში არის სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქე, არიან ქართველებიც, საქართველოს მოქალაქეებიც. ჯერჯერობით ჩვენ ოფიციალური ინფორმაცია საელჩოს ამის თაობაზე აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა სამინისტროდან არ მიგვიღია. Როგორც კი ჩვენ ამ ინფორმაციას ოფიციალურად მივიღებთ, ჩვენ მივაწვდით თბილისში საგარეო საქმეთა სამინისტროს. აზერბაიჯანის კონსტიტუციის თანახმად ცენტრალური ხელისუფლების თანხმობის გარეშე იგრძალება ოკუპირებულ ტერიტორიებზე გადაადგილება სხვა ქვეყნის მოქალაქეთა. Ეს პიროვნებები ვერაზდროს ვერ შემოვლენ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ეს ქვეყანა მათ მიიჩნევს არასასურველ, არაკეთილმოსურნე პირებად.
Memarțcani alianți să axal gazdulii prtiz arme mădgenlebi culturisă dat zegulta datui să ministros damtschetis municipalitatis dasubtave bisamsa xosmi martaven. Organizații evrebiciți amuși Ilia Ciavciavazi zegultan misasvelik ibis restaurațias mindebare teritoris dasubtave bas ta zeglis ganate bas moitxoven. Mi vartaut culturii samnistros, culturii ta zegla datui samnistros, șase avam sorganuibs, amtschetis municipalitatis dasubtave bisamsa Nu uitați noastră, mi-s-a spus că e bine să dau șoc de zeci de restaurații, nu uitați noastră, mindevare teritoriul este asuptat, da, restaurații sunt cum, uitați noastră, zeci de canate, da, da, man, plăușii, axenos, cartul, fax, tausiți, arsuli, ați podat, mama, oli. Sazgris pira sopel ruxm glebișeși adgilobrive bizgans xade bitim tatsebleb mașina uriz xovele bidagleges. Soplis mosakhlebam dakhmareba zugdidis gamgeobas tkhova uqebam khalshekulebi sapuzolzem glebizganat gureba monadireta kavshirs daavala. Monadirebma ertim geli uqe mokles mati ganxadebit zebna gartulebulia radgam tatsebleb iskhrova saokupatsio zoltan akhlos gadaadgildeba. Долу ერთი თვის განმავლობაში ერთი 20-მდე შემთხვევა არის, ეგ არის ფაქტი. ხროვაში იქნება 4-5. ეს საკმარისია, ძალიან დიდი ზია ზარალი რომ მიაყენოს სოფელს. Მირბოდა 2, 1 მოუკალდით მეორე. ისეთ ის იყო შეიძლება გაღმას ზოლი იყო სასაზღვრო, გაღმა გავიდა ენგორთან და შაბათ კვირას კიდე ჩვენ გვაქვს ამისი მოკლის უფლება. Piras, cavarizăm, da, m-au găbat kidome. Meteorologii bisacartulos sunt tot teritoria ze aram gradiam în dișe narciune bazvara udoben. Uahlos iram din imetriz ganmelo bașiro gorț ahmosavlet, ise dasavlet sacartulos și trimiani am în dikneba. Meteorologii biațhade benrum civizab holi anomalii ararizda, ivlișii haariz, dabali temperatura, ram din imet elița ciert halpic sirdeba. Dasavlet sakartvelos umetes raionshi velodebit khanmokle tsimas elchekit. Zogan shesadzlebelia iqos tsliyeris da gazlierdeba dasavletis khari 10-15 metri tsamida dro gamoshubit tsliyeri 17-24 metri tsamsats miaghtses. Aghmosavlet sakartvelos zogiert raionshi ikneba khanmokle tsima elchekit shesadzlebelia iqos setpats. Ozurgetis raionis sopel natanebis mimdebare teritoriaze narkodanashaulis braldebit 30 tsilis mamakatsi daakaves. Samartaldamtsvelebma braldebulis kutneli Hyundai's markis avtomankani sabarguli chkhrekisas 13 shekura dafasoebuli narkotikuli nivtiereba amoiqs. Narkologiurma shemotsmebam daadgina rom daakavebuli narkotikuli nivtierebis zemokhmedebis kveshi imqopeboda. Gamozieba ganzakutrebit didiodenobit narkotikuli sashvelebis ukanono shezena shenakhva gadazidvis faktze mimdinareobs. Cinagas a cvetat să ministrul Guri, Samharev, Tavari, Samartol, Surekis, Poliției, Gankopilebisa, da, Centralului Criminalului Poliției, Departamentului Stanam Šumlebma, Ertobliva, Čatarevoli, Operativul Sagamodzievo, Honizdieve, Višedegat, Ozurgetis, Rajonis, Sopel, Natanebis, Mimdeveri, Teritoriaze, Narkodanašaulis, Braldebi, Tertipiri, Dagaves, Romlis, Kutunili, Automakanis, Sabargulis, Črekisas, Samet, Šekurat, Tapasovibuli, Narkotikuli, Nutiereba, Heroini, Amoires, Kamodzieva, Gansa Kotrevit, Didi, Odenovit, Narkotikuli, Sašualevis, Ukanono, Šedzena, Šena, Hwagadazi, Duispakce, Dinareobs sakartvelos sisxlis samartlis kodeksis 263 muxlis mesame natsilit. Საბრძოლო მასალის და ასაფეთქებელი მოწყობილობის უკანონო შეძენა შენახვა ტარების ბრალდებით კი შინაგან საქმეთა სამინისტროს ბორჯომის რაიონული სამმართველოს თანამშრომლებმა წარსულში ნასამართლები 39 წლის მამაკაცი დააკავეს. ბრალდებულს ბორჯომის რაიონის დაბა ახალდაბაში ჩანთით საბრძოლო მასალა და ასაფეთქებელი მოწყობილობა გადაჰქონდა. დაკავებულის პირადი ჩხრეკისას ამოღებულია კუმულაციური ტანკსაწინააღმდეგო ხელყუმბარის RKGZM-ის 3 კორპუსი ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღის 23 საბრძოლო ვაზნა და ტანკსაწინააღმდეგო ყუმბარი არის ორი კაფსულა დეტონატორი. Გამოძიება საბრძოლო მასალის და ასაფეთქებელი მოწყობილობის უკანონო შეძენა შენახვა ტარების ფაქტზე მიმდინარეობს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ბორჯომის რაიონული სამმართველოს თანამშრომლებმა ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების შედეგად ბორჯომის რაიონის დაბა ახალდაბაში დააკავეს პიროვნება, რომლის პირადი ჩხრეკისას ამოიღეს საბრძოლო მასალა. გამოძიება საბრძოლო მასალის და ასაფეთქებელი მოწყობილობის უკანონო შეძენა შენახვა ტარების ფაქტზე მიმდინარეობს. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლის პირველი და მეორე ნაწილებით.
Kalak Belfastchi, soplio poliției, de Sahandro Samsahului sportul Olimpiadazi asparezoba cartelma sportsmenma poliției lemat armate bidaitres. Birveli vedreșine gasakmeta sa ministres armamat genel matsului, irtet sahilba croșit armate bidazlia o trasmetriani distanția da verțhlis medalii moipova. Axanișnavierom Gheorghi Berzenișului gamer jobisatus olimpiuri campionis in ambe gipzota. Cel spirulat cartului delegația Olimpiadaze texmeti sportsmenitaris armat genili. Domlepsas armate buli sportului cariere actuat gemdi. Activul de arien chartule bisportis cu adevărat s-a xelbăși. Și jibrebatii au dosat de surașit greșit gaimarteba. Memindat armate băusulo țin sportsmenips ro găum jobesem gămoi țin. Cărgăde că de vreți va săxelo ținu cu cana. Didi madloba. Piradat chemzganelo bătă în cal sunt gurciamu vidga. Dam da sășoleba. Mocțam sătășorisom. Soplio campionat de gămoi Omis veteranta Federației Hemzoaneloba Rustavši, Kuemo Kartulis Region Šimtshoreb veteranem Šehta Šehudris, Mizani veteranta probleme bismosmenada, Matvis Federația Šimdinare Clulebe bizdasiahle bizgatsnobaigom. Veteranta departament is uprosis Gela Dulis is Ganshadabit Helisuplebam Daitsho program is Ganhorsieleba, Romelit Social Radauceli veterane bisatvis Satshorebeli partit Uzrunul Opazda Dasakmeba Situalistinirs. Aspoň centieni sa mečina dažgo, ukoj kauket tato veteranem. Ez ziritati problema, ukoj kada čerilia. Problema ari da sakme bat schadia, kar iz stava debe virasac dažgova, vererewa, aršedis dažgova, še esec problema, da seriozuli problema aris, veteranta sa schorebulebi. Čamo vidio, veteranta departamenti stavždomare, romel sa ca utgacno biti sahe, da im Prioritatea este rați cineva veteranta și zahăr. Socialul, da, ahmarebeze, da, momovarze. Uco tradiția Gceului festivalii Tușetobac al smehute dimartebam, tatușetii cartul da uțhuelst umrebs maspinzlops. Concert abizda și gibrebebis paralelurat halhuri rețus nimușebis da zveleburi niftebis gamă pe negare doați mim dinareus. Cel stușeci prezident obis candidate Gheorghi Margulașului sa cartulos parlamentis evrebi de sa ministru ebis armumat gelebici avidnen. Tradiționalul tușuri tămășobebi cec va simgera, chelnac eti nifte bizgamo pe negar edvada tușuri xingali. Tel drizgan malobashi tușe tobas sopel omaloshi, adgelobri masachle obastan ertat sakartolo sxadeshoak utxiden chamosulida utxoelis tumrebizei mobtnen. Khalkhuri cec va simgeris paralelurat tușuri tămășobebshi shejibreba mimdinare obda. Specialurat motqobul patshebshi ke, tumrebs tradiționul kerdzebisa da tușuri ludis dagemovnebat sheetlot. Tușe toba aris zalian mishnelovani dghesastsauli aramardok axetistvis, aramed tliani sakartvelostvis. Amitom საქართველო და კახეთი ყოველთვის აფასებს ამ დღესასწაულს. Აი ასეთ გზას გამოდიან რომ თუშებთან ერთად იზეიმონ ეს დიდი დღესასწაული. საქართველოში უკვე მეორე თვართ. Ბევრს მოგზაურობ, თუმცა გვინოდა საქართველოში დაბრუნება. Რათა თუშეთი გვენახა. Ძალიან საინტერესო ტრადიციები გაქვთ. Საჭმელი ძალიან გემრიელი და აქაური ბუნებით აღფრთოვანებული ვარ. Tușetobis ertert-i mnișnolovani tradiția xingalia. Momzadebis garsakutrebuli tsesi aqs tușur xingals. Ხორცი აუცილებლად უნდა იყოს მთაში ცხრის ან საქონლის. Არ შეიძლება იყოს ღორის ხორცი. Ნაოჭი საშუალოდ 17-დან 19 ნაოჭამ. Tușetoba წარმოუდგენელია ტრადიციული შეჯიბრებების გარეშეც. Თუმცა ყოველწლიურად სტუმრებისა და თუშების განსაკუთრებული ინტერეს დოღი იწვევს. Აი დაახლოებით ერთი 5 კილომეტრი გავირვიენ და მივიღე მე საჩუქრად. Troșadat scuari. Oila sursa tu și tu asta Tușetoba, oriate samet de dasa strebat, omalos cartul iotsnebis, prezidentobis candidati Gheorghi Margulașului etuia. Man tușepsa da tușebis stumrem situat mimarta da tradiții ulit resa sauli miuluța. Tușetoba agnișne sa cartulos parlamentis stevrebma da sfada scoasa ministru Sarumat Genlebmaț. Comitetul ține, cum te vei, ce să vămi. Odată pe zgâcă, te vei miști strâma, crăcile o meti, tuși dama gătesc. Culturii sa ministru, ți-ar mă matgeleba, adgălubri, măsahle obas, trese sa ulimi ulocesta, sa ciucrepiți gădăsțes. Beurigegme bigoș, mă gășe nevatrom.
წელსაც და უახლოეს წლებში რეგიონები იქნება სამინისტროსთვის პრიორიტეტი და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ აღორძინდეს და ეს ბებერი, მაგრამ უბერებელი ტრადიციები, რაც შემორჩა საქართველოს ამ ძირძველ და ულამაზეს კუთხეში, კიდევ უფრო ლამაზი გახდეს და ხალხი დაკავდეს. ფესტივალის ორგანიზატორი წელს ახმეტის მუნიციპალიტეტი იყო, მხარდამჭერი კი თუშეთის დაცული ტერიტორიების ადმინისტრაცია. როგორც ახმეტის მუნიციპალიტეტში ამბობენ, თუშეთობის აღნიშვნა რეგიონში ტურიზმის განვითარებას მნიშვნელოვნად უწყობს ხელს. გარდა ამისა, თუშეთში დაგეგმილია არაერთი ინფრასტრუქტურული პროექტი. მინდა ეს დღესასწაული მიულოცო თუშ ხალხს, მიულოცო და მინდა უთხრა, რომ ჩვენ ზრუნავთ მათზე და ფიქრობთ მათზე და მომავალ ამ წელსვე იგეგმება ბევრი პროექტი თუშეთში. თუშეთობა 2013 საღამოს ადგილობრივი ფოლკლორული და ქორეოგრაფიული ანსამბლების კონცერტი დახურავს. თუშეთობა წელს 32-ად აღინიშნება, 2009 წლიდან კი ფესტივალმა საყოველთაო დღესასწაულის სახე მიიღო. ასეთი იყო ახალი ამბები Android-ისათვის. 9 საათზე თქვენ გოგი ახალკაცის მატრიცა გერით, მე კი ზუსტად 12 საათამდე დაგემშვიდობებით.